იახსნება რა უნდა მოხდეს პრაქტიკულად ადამიანები ერთმანეთს არ ინდობენ და იმდენად დიდია შეიძლება ითქვას ეს ემოციური ფონი რომ პრაქტიკულად რუსეთ-უკრაინას შორის ომი გამოიწვია და სავარაუდოდ შესაძლებელი ღმერთ მარკნას მაგრამ შეიძლება მესამე მსოფლიო ომში გადაიზარდოს ამაზე დიდი იახსნება ამაზე დიდი ემოციების გამოვლენა როდის შეიძლება მოხდეს და რა იყოს რა შეიძლება იყოს ამაზე მეტი ნუ კარგად რომ წარმოვიდინოთ ეს პროცესი ეს არის დუღილის პროცესი Dugili unda avide spikamde mere unda moxtes amis gatishva kho am dugilis da mere gatsieba aseve stadieebi kam qolopirs eseti protsesia magram jerjerobit ar aris asuli pikamde ese igi am dugilis anu uaresebi unda moxtes ara uaresebze ak arisaubari to tsikli ak am qolopirs da ak arisaubari imaze rom tviton es protsesi dges ar daqebula anu es kholot khodam kholot akhali es tvkat tskhil fazashi gadasla imparuli omis romelis dedamitsazea paruli gadanatsilebis romelis daiqo jer kide 2020 tsels daiqo Practicul 19 დაიწყო COVID-ის როდესაც მაგის სახით ეს პრაქტიკულად იყო ცივი ომი და გადანაწილება მსოფლიოს შეჯანჯღარება მსოფლიოში დადგენილი წონასწორობის შეყევა. ანუ ყველაფერი მსოფლიოში დგა ატომურ პარიტეტზე რომელიც იყო ესე 70 წელი მუშაობა მან და ახლა ვადა გაუვიდა ახალი მოთამაშეები შემოვიდნენ და აი ახალი მოთამაშეების შემოსვლა თავისთავად ახალ წონასწორობის ესე იგი დარღვევას იწვევს და ახალ გადანაწილებას. ეს რაც დღესდღეობით ჩვენ ხედავთ უკრაინაში ეს უკვე არის ხელ ფაზაში გადაყვანა ამ პროცესის და ეს ჯერ კიდე არის საწყის იმ ყველაფრის რაც არის გადანაწილებას რაც ეხება. ანუ ჩვენ რასაც შევეჩვიეთ იმ ყოფას იმ ჩამოყალიბებულ გადანაწილებულ სამყაროს და მიწას ესე თქვა ეკონომიკურ ნაწილს, პოლიტიკურ ნაწილს და ეს იგი ჯანჯღარებს ეს ყველაფერი და პრაქტიკულად ცვლილებები ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს და